პირველ რიგში მე მინდა რომ იმ ტრაგედიას მიუძღვნა ჩემი პირველი სიტყვები და გაუზიარო ოჯახს და მთლიანად გალს და იმ რეგიონს ჩემი ძალიან ღრმა მწუხარება ამ ნამდვილად უსამართლო ტრაგედიის წინაშე, რომელიც ასახავს იმ მდგომარეობას, რაც სუფევს ჩვენ ოკუპირებულ ტერიტორიებში, სადაც არანაირი დახმარება არ გამოუჩნდათ იმ ბავშვებს, როცა ასეთი ხანძარი გაჩნდა და ეს ყველასთვის ჩვენთვის არის ძალიან დიდი ტრაგედია, მთლიანად საქართველოსთვის. მე მინდა დღეს თქვენ მიიღოთ ამ ახალ ოფისში, რომელიც არის გაგრძელება ორბელიანების სასახლესი. შეიძლება არ გავდეს ორბელიანების სასახლეს, მაგრამ სული და სულის კვეთება აქ არის და აქ გრძელდება პრეზიდენტის ფუნქცია ამ ქვეყანაში, რომელიც დღეს იმყოფება ძალიან ღრმა კრიზისში. ჩვენ ვიწყებთ 2025 წელს ისეთ მდგომარეობაში, რომელსაც საქართველოს არ ქონია ძალიან ბევრი წლებია, შეიძლება არც ქონია ამ ახლო წარსულში, სადაც პრაქტიკულად ჩვენი სახელმწიფოს, ის სახელმწიფო, რომელიც შენდება და შენდებოდა დამოუკიდებლობის შემდეგ, დღეს პრაქტიკულად დაშლის პირას არის. დაშლის პირას არის რამე თუ ყველა მისი ინსტიტუტი და პირველ რიგში კონსტიტუცია აღარ არსებობს, ფეხქვეშ გათლილი არის ეს კონსტიტუცია, არა მხოლოდ იმ ცნობილ მუხლის გამო, რომელიც ასახავს ჩვენ ევროპულ და ევროატლანტიკურ კურსს და რომელიც არის ყველაზე შეიძლება მნიშვნელოვანი დღეს, რამე თუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ შეიძლება რომ დაუბრუნდეთ რუსულ წარსულს, მაგრამ ასევე ძალიან ბევრი სხვა მუხლი, სხვა პრინციპი, რომელზედაც დგას ეს ქვეყანა და რომელიც ასახული არის კონსტიტუციაში, ყველა არის პრაქტიკულად დღეს ფეხქვეშ გათელილი. ეს სიტყვის თავისუფლება, ასევე შეკრების თავისუფლება, ადამიანის უფლებები ყველანაირი და მე ახლა დღეს ვერ ჩამოვთვლი ყველაფერს, მაგრამ ნიშნავს, რომ ისინი, ვინც არიან დღეს სათავეში ამ ქვეყნის მართველი პარტია, ისინი არაფრად თვლიან არც კონსტიტუციას, არც ადამიანის უფლებებს და არც ხალხის ნებას, რომელიც გამოხატული არის პრაქტიკულად ყოველ დღე. უკვე 41 მეორე დღე არის, რაც აქტიურად თბილისში და ყველა სხვა ქალაქში გამოხატული არის ის, რაც არის ნამდვილად ქართველი ხალხის ნება. ასევე ჩვენ აღარა გვაქვს სასამართლო, დიდი ხანია, რაც ჩვენი სასამართლო არ წარმოადგენს მაგალითს იმისი, თუ რა უნდა იყოს სასამართლო დემოკრატიულ ქვეყანაში და მიდიოდა მცდელობები სხვადასხვა ტიპის ამ სასამართლო სისტემის რეფორმირების. დღეს ეს უკვე აღარ არის დღის წესრიგში, არანაირი არათუ რეფორმა, აღარ არსებობს სასამართლო და ეს დავინახეთ ძალიან ნათლად არჩევნების დროს, როცა არც ერთმა ერთის გარდა, არც ერთმა სასამართლომ არ დააკმაყოფილა არაფერი თუ არა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხარეს პოზიციები და ყველა დონე სასამართლოსი არის წართმეული, ხალხისგან წართმეული და სამართლიანობა ამ ქვეყანაში ვერ მოიპოვება, რაც არის დემოკრატიული სისტემისთვის პრაქტიკულად მისი დაშლა. ასევე თუ გადავხედავთ სხვა ინსტიტუტებს, პარლამენტი არ პარლამენტობს, არის ჩაკეტილი კარების მიღმა, რაღაცა ერთპარტიული შეკრება, რომელიც რა გადაწყვეტილებებს იღებს, არავინ არ იცის, ან რატომ იღებს, ან რის საფუძველზე, ან ვისი ინსტრუქციით ეს ინსტრუქციები მოდის ერთ ადამიანისგან საქართველოში თუ საქართველოს საზღვრების მიღმა არის მიღებული ეს გადაწყვეტილებები, ესეც აღარ ვიცით, ვინ რატო სად ინიშნება, დიდი ხანია რაც არ ვიცით, ან რატომ ვიღაცა არის მოხსნილი თავის თანამდებობიდან, ესეც არასოდეს არ არის ახსნილი და ესეც არის ძალიან დიდი დარღვევა იმ დემოკრატიული პრინციპების, რომელზედაც შენდებოდა ნელ-ნელა ეს ქვეყანა. მთავრობაზე არაფერი არ ითქმის, იმიტომ ეს მთავრობა როგორც პარლამენტი ორივე არიან არალეგიტიმური, მათი საფუძველი არის მოპარული არჩევნები, ამდენად ლეგიტიმურობაზე ლაპარაკი ვერ იქნება. და ჩვენ ვართ ამ მდგომარეობაში, როცა დე ფაქტო პარლამენტი, დე ფაქტო მთავრობა, დე ფაქტო პრეზიდენტი დღეს ცდილობენ რაღაცნაირად, რომ შექმნან სურათი მმართველობის, როცა რეალურად ქვეყანა არის გარჩერებული. თვითონაც იმალებიან არა მხოლოდ პარლამენტში, რომელიც ჩაკეტილი კარების მიღმა, როგორც თქვი, არამედ ყველა მათი მოქმედება არის ასევე დამალული, არაახსნილი და გატანილი ზოგჯერ ქალაქიდანაც, როგორც მოხდა ამბასადორიალის მაგალითით. ეს არის ძალიან სერიოზული და მძიმე სურათი, შემიძლია გავაგრძელო. ყველა სხვა ინსტიტუტი, რაც შეიძლება, რომელზედაც შეიძლება ვიმსჯელოთ, ყველა სხვა სახელმწიფო ინსტიტუტი არის ერთ პარტიის ხელში, ერთპარტიული ხელმძღვანელი დანიშნული არის ერთ პარტიის მიერ და ალბათ ერთი ადამიანის მიერ, ეს ეხება ყველაფერს, ანტიკორუფციული აუდიტი, ეროვნული ბანკი თავისთავად, პირად მონაცემებთა სააგენტო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ვერ დამისახელებთ ვერც ერთ ინსტიტუტს, სადაც არსებობს დამოუკიდებელი ადამიანი, რომელიც არ იქნა დანიშნული უშუალოდ პარტიისგან და რომელიც ყოველდღიურად არ ასრულებს პარტიის ინსტრუქციებს. თუ არის რამე გადაწყვეტილება მისაღები, პრაქტიკულად დღეს გადაწყვეტილებებიც აღარ იღება. ასევე არის საზმაუსი, რომელიც დღეს გამოდის და რეალურად გვაჩვენებს მატყუარა სურათს ქვეყნის. პრაქტიკულად ყველა გადაცემებში შეგვიძლია ვნახოთ, როგორ არის დამახინჯებული რეალობა. და ეს არის ჩვენი რეალური დღევანდელი სურათი, რომ არსებობს ის რეალობა, რასაც ჩვენ ვხედავთ, რაც ვიცით, რა დღეში არის ქვეყანა, რა უნდა ხალხს. და მეორე მხარეს არის ეს რაღაცა ფანტასმაგორიული რეალობა, რომელიც არ არსებობს და რომელშიდაც უნდათ რომ გვაცხოვრონ. რომელიც არის მოწყვეტილი არა მხოლოდ საქართველოს მოსახლეობისგან, მაგრამ მოწყვეტილი არის ასევე გარე თანამეგობრობისგან. ჩვენ ვხედავთ, რომ უფრო და უფრო საქართველო გადასული არის ამ ყველაფრის გამო იზოლაციაში და ჩაკეტილი ქვეყანა, რაც ცხადი არის, პირდაპირ აისახება ჩვენს ეკონომიკაზე, რომელიც დღეს ასევე გაჩერებული არის დიდწილად. მართალი არის, რომ რაღაცა შემოსავლები მაინც არის პირველ რიგში იმ სანქციების გვერდისავლით, რომელიც ძალიან გაძლიერებული არის ბოლო პერიოდში და ერთ-ერთი ყველაზე ალბათ დღეს წყარო ფინანსური შემოსავლები სწორედ არის ის ძალიან ძვირად ღირებული მანქანები, რომელიც გადის საქართველოდან ვითომც ცენტრალურ აზიის მიმართულებით, რეალურად რუსეთში და ამ თითოეულ მანქანას ძალიან დიდი ფასი აქვს ამისი გატანის, გაყვანის საქართველოდან და რა ამ მანქანებში კიდევ სხვა რა დევს, ესეც გასარკვევი არის. ასე რომ ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა და ალბათ ერთ-ერთი წყარო, რითაც დღეს კიდევ ინარჩუნებს ეს მართველი პარტია რაღაც გარკვეულ შემოსავლებს. ეს არის დღევანდელი ჩვენი სამწუხარო ძალიან ღრმა კრიზისი, რომლიდანაც გამოსავალი არის ერთი და მხოლოდ ერთი. ეს არის არჩევნები. და ჩვენ ვხედავთ დღეს და ეს არის ძალიან სასიხარულო, რომ ჩვენი პარტნიორები, მთავარი პარტნიორები, ესენი იქნებიან ევროპელები თუ ამერიკის შეერთებული შტატები, უკვე იზიარებენ არა მხოლოდ იმას, რომ არ აღიარებენ არჩევნებს, უკვე 2.5 პრაქტიკულად გასული არის და არავინ არ აღიარებს, გარდა ის ქვეყნები, რომლებიც არ ითვლებიან როგორც ჩვენი დემოკრატიული პარტნიორები, ამის გარდა არავინ არ აღიარებს არჩევნებს და არავინ არ აღიარებს არჩევნებიდან გამოსული არც მთავრობას, არც პარლამენტს, არც პრეზიდენტს და ეს კიდევ უფრო ცხადი არის იზოლაციაში გვამყოფინებს ჩვენ მთლიანად ქვეყანას, მაგრამ ჩვენც გვაქვს საშუალებები, რომ გამოვიდეთ ამ იზოლაციიდან. მე მაქვს ეს როლი და მე ამ როლს ვასრულებ სრულყოფილად, მაქვს პრაქტიკულად ყოველდღიური კავშირები ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან და თქვენ იცით და მე დღეს ახლა ამას ვადასტურებ, რომ მივდივარ პრეზიდენტ ტრამპის ინაუგურაციაზე, მივდივარ ვაშინგტონში ვიქნები ჯო უილსონის დაპატიჟებით. თქვენ იცით, რომ არის სხვადასხვა ვარიანტები, ვთქვათ, მოწვევის ამ ინაუგურაციაზე, რომელშიდაც არავინ ფულს არ იხთის, სხვათა შორის, თუ არა ეს რომ ყოფილიყო ამის საშუალება, ალბათ სხვებსაც ბევრს აქვს, ჩემზე ბევრად მეტი რესურსი, რომ გადაიხადოს ეს თანხები. მაგრამ ეს დავტოვოთ ეს ხუმრობა გვერდზე. მთავარი ის არის, რომ მივდივარ იქა, მექნება მაღალდონის შეხვედრები და ვაგრძელებთ ამ ურთიერთობებს ჩვენ პარტნიორებთან, იცით ასევე პრეზიდენტ მაკრონის განცხადება, ის უხეში და უზრდელი პასუხები, რაც მოდის ამ მართველი გუნდიდან, ყველა ამ მიმართულებებით, ამ ჩვენი პარტნიორების მიმართულებებით დიდად არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ რეალურად რაც არის მნიშვნელოვანი არის ის, რომ საქართველოს მოსახლეობას აქვს მხარდაჭერა მისი მთავარი პარტნიორებისგან, რომლებიც მზად არიან ერთის მხრივ, რომ დაასანქცირონ ისინი, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ საქართველო წაიყვანათ სხვა მიმართულებით, სხვა გზით, ანტიდემოკრატიული და ანტიევროპული თუ დასავლური, და ასევე მხარი დაუჭირონ და დაპირდნენ საქართველოს მოსახლეობას, რომ როგორც კი ჩატარდება ახალი არჩევნები და დაუბრუნდებით იმ წყობას, რომელიც არის საქართველოსთვის ყველაზე სასურველი და მის საზოგადოებისთვის ყველაზე სასურველი, დაგვიბრუნდება ყველა ის დახმარებები, რაც არსებობდა და რაც უნდა გაძლიერდეს კიდევ უფრო, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკა რეალურად არის ძალიან მძიმე დღეში და ჩვენ დაგვჭირდება არჩევნების მერე ძალიან სერიოზული ახალი ძალისხმევა ჩვენგან პირველ რიგში და ასევე ჩვენი მეგობრების და პარტნიორების დახმარების კუთხით. არჩევნებს არა აქვს ალტერნატივა, ეს არის ცნობილი არა პრინციპი, ეს არის მოცემულობა ყველა ქვეყანაში, სადაც ასეთი ღრმა კრიზისი არსებობს, რომ არჩევნების გარეშე ვერ გამოხვალ ამ კრიზისიდან და ვერავინ ვერ მართავს დიდხანს ქვეყანას თავის ხალხის წინააღმდეგ. ეს არის ის რეალობა. აქ უკვე ორი არჩევანი არის, ერთი რომ ამ ხელისუფლებამ, რომელიც უკვე იშლება, სხვათა შორის ის ნიშნები, რომ ვერტიკალში არის ძალიან სერიოზული კითხვები, რომ პოლიცია ცუდად ეგუება იმას, რომ კრიმინალურ ვერტიკალს უნდა დაემორჩილოს და არა ჩვეულებრივ ინსტიტუციურ ვერტიკალს. ესეც გასაგები არის და დიდხანს ვერც ერთი ინსტიტუტი ვერ შეეგუება იმას და ვერც ერთი ადამიანი, რომელიც არ არის ბოლომდე მიყიდული, ვერ შეეგუება იმას, რომ იყოს მართული ამ ფორმით და პირდაპირ ინსტრუქციებით იყოს დამორჩილებული, ასე ვთქვათ. ჩვენ ვხედავთ ამ ევოლუციას და ორი ვარიანტი აქვს დღეს მართველ გუნდს. ერთი, რომ დაინახოს ეს რეალობა, დაინახოს, რომ რა უნდა ქართველ ხალხს და თვითონ წავიდეს იმაზე, რომელიც იქნება, ცხადია, დათმობა, წავიდეს ახალ არჩევნების ორგანიზებაზე ვთქვათ, იმ ძალებთან ერთად, რომლებიც არიან ქვეყანაში და იმ რეკომენდაციების გათვალისწინებით, რაც არსებობს და ამაზე დოკუმენტი, როგორც უკვე ვთქვით, მზადდება და პრაქტიკულად მზად იქნება მომავალ დღეებში. მეორე ვარიანტი არის ბევრად უფრო ძნელი და რთული ქვეყნისთვის, თუ ქვეყანაზე ფიქრობს ვინმე, რომ მმართველმა პარტიამ დაელოდოს თავის ბოლომდე დაშლას, რაც მოითხოვს სხვა ტიპის პასუხისმგებლობის გადანაწილებას, მაგრამ ესეც იქნება თუ კი მმართველი პარტია არ შეეგუება იმას, რომ უნდა გაითვალისწინოს ჩვენი ხალხის და ჩვენი პარტნიორების ერთობლივი მოთხოვნა, რომ ახალ არჩევნების გარეშე არაფერი არ შეიძლება ამ ქვეყანაში და ეს ქვეყანა იქნება ასე გაყინული, რაც დიდხანს ნამდვილად ვერ გაჩერდება. ჩვენ ვართ მზად ორივე ალტერნატივისთვის და მზად ვიქნებით. გრძელდება ეს ბრძოლა, მისი მთავარი კომპონენტი არის ის ხალხი, რომელიც დგას ქუჩაში, რომელსაც მეც უერთები რამდენადაც შემიძლია, ის ხალხი, რომელიც დგას არა მხოლოდ თბილისში, არამედ თბილისის გარეთაც და ისიც მინდა მოგახსენოთ, რომ მე ხვალ მივდივარ ზუგდიდში, სადაც მექნება იგივე ამ ხალხთან, რომელიც დგას და რომელსაც სჭირდება მხარდაჭერა, იმათთან ერთად ვიქნები და მერე გავაგრძელებ იმის მერე, რაც ამერიკიდან დავრუნდები, სხვადასხვა რეგიონებშიც ჩასვლას, იმიტომ რომ ეს არის ერთობლივი საქართველოს ყველა მოქალაქეს პროტესტი, რომელიც არ არის მხოლოდ თბილისი, ეს არის ამაშის დიდი სიახლე, რომ ეს გავრცელებული არის მთელ ქვეყანაზე და ყველგან ჩვენც უნდა ვედგეთ გვერდში ყველა ჩვენ მოქალაქეს, სადაც არ უნდა იყოს. ეს არის ჩემი მიზანი, მე მექნება ყველასთან კავშირი, ჩემი ბრძოლა პირადი გრძელდება და ბოლომდე გაგრძელდება, იმიტომ რომ მე ვარ ამ ქვეყნის პრეზიდენტი, მაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ ეს ქვეყანა გავიყვანო თქვენთან ერთად იმ სამშვიდობოზე, რომელიც დემოკრატიის, თავისუფლების და მისი კურსის გარეშე არ შეიძლება რომ იყოს მიღწეული.